იასამანი აღვავდა მთაში, შენ რომ გიყვარდა იმ გაბისფერი. არ ვიცი, ეს რაღაცა ქონებამ გამახსენა სიმღერა, მაგრამ არ მახსოვს რა სიმღერაა. ნა შენ რომ გიყვარდა იმ გაბისფერი. იუჰუ! მოდი ვნახოთ რა უყვარს თქვენში შენ ჩაფიქრებულ ადამიანს. არ გაინტერესებს? შენში მოსწონს ეს შენი ესეთი განწყობა, რომ აი ეს იმპერატრიცა ხარ ან იმპერატორი, ვინც როგორ უყურებთ, მოირგეთ. მოსწონს შენში ის, რომ გაქვს საუკეთესო ლიდერული თვისებები, ხარ ძალიან მაგარი ადამიანი და შენი ცხოვრების აი მისი ცხოვრების საუკეთესო ეტაპი შეგიძლია რომ დღესასწაულად აქციო. მისი ცხოვრება შეგიძლია რომ ნამდვილ ისტორიად აქციო, ნამდვილ სიუჟეტად, ცხოვრების მთავარ გმირად იგრძნო თავი და შენში მოსწონს რომ საუკეთესო ადამიანი ხარ მის ცხოვრებაში. და ეს იზიდავს შენში მას. მე შეგახსენებთ, რომ 18 თებერვლიდან 22 თებერვლს ჩათვლით 50%-იანი ფასდაკლება სრულ დიაგნოსტიკაზე და ვინც არ ჩაწერილი ხართ, თუ გინდათ რომ ჩაიწეროთ, იჩქარეთ. მადლობა ყურადღებისთვის.